მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხი სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება წრიული ტარო ასეთ თემაზე. რას მოგიტანთ ის სიტუაცია, რომელ სიტუაციაში იმყოფებით? სიტუაციიდან გასვლა რას მოგიტანთ? დარჩენა რას მოგიტანთ? ვისაც ვერ გადაგიწყვეტიათ, მოკლედ ამ სიტუაციიდან გახვიდეთ თუ დარჩეთ. აი მაგაზე იქნება საუბარი და მაგაზე იქნება ტაროს გაშლა. სიტუაციაზე, რომელ სიტუაციაში იმყოფებით? პირველი სიტუაცია, რომელში იმყოფებით. პირველი შეკითხვა ეს არის სიტუაცია, რომელში იმყოფებით. მეორე, როგორ გრძნობთ თავს ამ სიტუაციაში? მესამე, როგორი ენერგიები ტრიალებს იქ, სადაც ხართ? მეოთხე, რას გეუბნებათ თქვენი გული? მეხუთე, რას გეუბნებათ თქვენი ქვეცნობიერი? მეექვსე, რომელს გინდათ რომ დაუჯეროთ, გულს თუ ქვეცნობიერს, რომელი უფრო გიზიდავთ? მეშვიდე, რას მოგიტანთ თუ გულს დაუჯერებთ? ანუ რა განსხვავებაა ახლა გულსა და ქვეცნობიერს შორის? გული როგორი რაღაცაა, იცით რომ აი თვალს უხარია, გულს უხარია და იქითკენ მიგიწევთ ხო გული. და მაგრამ ქვეცნობიერი, თქვენი ქვეცნობიერი გეუბნებათ. თქვენი ქვეცნობიერი, იგივე თქვენი მფარველი ანგელოზი გეუბნებათ რომ შენ თუ გულს აყვები, შენ თუ გულს დაუგდებ გულ ის ყურადღებას, მაშინ შენ ხიფათი გელოდება. ისმით, აი ქვეცნობიერი ის არის ჩვენი მფარველი ანგელოზი, ინტუიცია. შემდეგ პირველი 2 3 4 5 6 7 და მერვე დავუშვა. მერვე. რას მოგიტან თუ გულს დაუჯერებთ და მერვე რას მოგიტან თუ ქვეცნობიერს დაუჯერებთ? ეს არის მერვე. ესე. დავიწყოთ. პირველი სიტუაცია, რომელშიც იმყოფებით. სიტუაცია, რომელშიც იმყოფებით. ეს არის სიტუაცია, როცა თქვენ გრძნობთ, რომ თქვენი სიძლიერე, რომელიც ადრე იყო, ამას გრძნობდით, აღარ არის ისეთი. ვეღარ გრძნობთ თავს ისე ძლიერად და ვეღარ ფლობთ სიტუაციას, ასე ვთქვათ, თქვენ შკუაზე ვეღარ მართავთ ადამიანებს, სიტუაციებს და ასე შემდეგ. რაღაცნაირად დასუსტებული ჩანხართ, იმიტომ რომ აი ასე ამოვიდა, ამოყირავებული ხო გესმით? აი ასე რომ ყოფილიყო, ვიტყოდი რომ თქვენ ხართ ძლიერი, ფლობთ სიტუაციას და ასე შემდეგ. თქვენ შკუაზე მართავთ მეთქი. მაგრამ ასე არ არის. ეხლა ხართ თითქოს დასუსტებული. აი ასე. ვნახოთ აბა კიდევ ჩავეკითხოთ ჩვენ ამ პარკანს. პიროვნებასთან დაკავშირებით. სიტუაცია გეწინააღმდეგებათ, ამ ეს სიტუაცია შეგიქმნათ თქვენ აი ამ პიროვნებამ. ამ პიროვნებამ შეგიქმნათ ეს სიტუაცია. თქვენ ვეღარ მართავთ რაღაც ამ სიტუაციას. შეიძლება ეს იყოს ინფორმაცია, რომელიც დაკავშირებულია აი ამ პიროვნებასთან. მამაკაცია ეს. ინფორმაცია, რომელიც დაკავშირებულია ამ პიროვნებასთან. ინფორმაცია შხამავს თითქოს თქვენს ცხოვრებას, რასაც იგებთ აი ამ პიროვნებაზე, უკვე გაგებული გაქვთ. და ვერაფერს ვერ შველით. საკუთარ თავს ეუბნებით, რომ რამდენი ხანი უნდა გაგრძელდეს ესე. რა გავაკეთო, როგორ წამოვიყვანოთ ჩემს ჭკუაზე? არ და ნახეთ რა ხდება ამ პიროვნებას, რომელიც აი ესე ჯიუტა დგას და ინფორმაციები გესმით მასზე. თქვენ რომ ყოფილიყავით ასე, ძალიან ადვილად დაიმორჩილებდით, მაგრამ აი ასე ჩანს თქვენი პოზიცია. შემდეგ მეორე, როგორ გრძნობთ თავს ამ სიტუაციაში? მეორე, როგორ გრძნობთ თავს ამ სიტუაციაში? აქ ჩანს ესეთი რაღაცა, რომ მიუხედავად ამ ყველაფრისა, თქვენ მაინც თქვენ საქმეში ხართ, ცხოვრების დინებას მიყვებით. ნუ აი რა ქნათ, საკუთარ თავს ეუბნებით, რომ აი რა გავაკეთო, რა შემიძლია? ძალით ხო ვერ დავაბავ ამ ადამიანს. მაგრამ იმასაც ხვდებით, რომ გულხელ დაგრეფილი ვერ უბრალოდ დაკარგავთ ამ პიროვნებას. რაღაცა უნდა მოიმოქმედოთ, რაღაცა მოქმედება საჭირო.
მოქმედებით არის შანსი, მაგრამ უმოქმედობით საერთოდ დაკარგავთ შანსს. მესამე, როგორი ენერგიები ტრიალებს იქ, სადაც ხართ? ენერგიები არის გაციებული იქ. სიცივეა, უსიყვარულობა, სადაც იმყოფებით. და აგრეთვე, გარდა ამისა, სურვილიც არ არის ადამიანების გესმით. ადამიანების სურვილი, რომ იყვნენ სიყვარულში, იყვნენ სითბოში, იყვნენ პოზიტივში. აი ესეთი სიტუაცია. ამოვიდა ესეც, აი ასე ამოყირავებული. ესე რო ყოფილიყო, სულ სხვა სიტუაცია, მაგრამ აი ასე ამოვიდა. მეოთხე. რას გეუბნებათ თქვენი გული? რას გეუბნებათ თქვენი გული? რას კარნახობთ? აი სურვილი, სურვილი. რა არის ეს? ფიზიკურ დონეზე. რა არის ეს თქვენი სურვილი? თქვენი სურვილი არის, რომ კიდევ გაგრძელდეს ურთიერთობა და თქვენ ფიქრობთ, რომ ეს არის რაღაცა ის თქვენი ურთიერთობის რაღაცა ეტაპი. ეს არ არის ბოლო, ეს არის უფრო პაუზა ან რაღაცა გარდამავალი პერიოდი. იქნება ასეც არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არაჯანსაღი სიტუაცია. არაჯანსაღი, რომელიც დაკავშირებულია ემოციებთან და ფიქრებთან. ჩანს გზა გამონათებისკენ. ნამდვილად ჩანს. აგრეთვე სამყაროდან დაინტერესება, თუ როგორ გადალახავთ აი ამ ამბებს, ამ ურთიერთობას. მეხუთე. რას გეუბნებათ თქვენი სული? გული რას გეუბნებათ, ეს გავიგეთ და სული, ანუ ქვეცნობიერება, ვნახოთ ერთი. თქვენი ქვეცნობიერება ვერაფერს ვერ გეუბნებათ, წყალქვეშა დინებები ამოვიდა. თქვენი ქვეცნობიერი თითქოს არ გაქვთ განვითარებული. და ეხლა თქვენ ვინც მიყურებთ, თქვენი ქვეცნობიერი რომ არ არის განვითარებული, აი მაღაზე გეტყობათ, რომ თქვენ ტაროს საშუალებით ცდილობთ, რომ იქნებ რამენაირად ქვეცნობიერი წაიგითხოთ. ქვეცნობიერი ასე ჩანს: დაბნეულობა, გაურკვევლობაში ყოფნა. აი ესეთი სიტუაცია, გაურკვევლობაში ყოფნა და სხვათაშორის როგორი სიტუაცია, იცით, რომ მაინცამაინც წარმატებაც არ გაქვთ და თითქოს რაც ამ პიროვნებაზე დაიწყეთ ლაპარაკით, ხო, და გრძნობები და რაღაცა, თითქოს წარმატებამ დაგტოვათ, უკან დაიხია წარმატებამ, ადრე უფრო წარმატებული იყავით. მეხუთე, მეექვსე. რომელს გინდათ რომ დაუჯეროთ, გულს თუ ქვეცნობიერს? რომელი გაწყობთ თქვენ? რომელი გაწყობთ, გულს დაუჯეროთ თუ ქვეცნობიერს? გულს რომ დაუჯეროთ, რას გაჩვენებთ ეს? ისეც არაფერს, ნახეთ რა მოვიდა. გულს რომ დაუჯეროთ, გული კარგს არაფერს არ გეუბნება თქვენ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. თითქოს ქვეცნობიერად თქვენ უკვე გრძნობთ, რომ ეს პიროვნება რაღაც ცოტა ურთიერთობასთან დაკავშირებით ვერ არის კარგად, ანუ თქვენი ურთიერთობა. მეექვსე, მეშვიდე, ვნახოთ, მეშვიდე. რას მოგიტან თქვენი ქვეცნობიერი, თუ ქვეცნობიერს დაუგდებთ ყურს? აი ქვეცნობიერი კი ძალიან კარგი პასუხია. მინდა გითხრათ, რომ სულ სხვა პიროვნება ჩანს და აი ამ ძველი პიროვნების გასვლა ჩანს. აი ნახეთ, აი ახლა შეადარეთ რა შედარება ამასა და ამას შორის, რომელიც მოდის მომავლიდან. ნახეთ, როგორი ჯანსაღია, როგორი ცოცხალია, ხო? ეს კი როგორი აგრესიული, აგრესიული, თითქოს მიზეზებს ეძებს რაღაცა, რომ გაგაღიზიანოთ, გაგანერვიულოთ. ეს კი ამთელი პიროვნება. კვერთხი უჭირავს ხელში, კვერთხი არის ენერგია, კვერთხი არის ცეცხლი, როგორ გითხრათ, სურვილი. სურვილი, რომ მას სურს თქვენთან ურთიერთობა და დგას კიდევაც ნაბიჯებს. აი ესეთი უნდა იყოს მამაკაცი, მიზანდასახული. რაც უნდა იმას აკეთებდეს, აი ზუსტად არ გატყუებდეთ. უნდი ხართ, უნდა გადმოდგას ნაბიჯი. ისე იგი არა დაპირებებით, არა. უნდი ხართ, უნდა გააკეთოს კიდევაც. მერვე. რას მოგიტანთ თუ ქვეცნობიერს დაუგდებთ ყურს? ხო, პრინციპში აი ეს ამოვიდა ეს პასუხი. ქვეცნობიერს თუ დაუგდებთ ყურს, ეს პიროვნება მოდის თქვენკენ. ეხლა ჩვენ დავგვრჩა მერვე.
რომ როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას პერსპექტივაში. ეს საუბარია უკვე აი ამ პიროვნებაზე, რომელიც გამოჩნდა სულ ბოლოში. ქვეცნობიერი თქვენ გეუბნებათ, რომ აი ამ პიროვნებას თავი დაანებოთ, გახვიდეთ სიტუაციიდან და შეხვდებით ამას. და ვნახოთ ახლა რამდენად სერიოზულად ჩანს ეს ურთიერთობა. თქვენ ახლა ნახეთ ორი არჩევანის წინაშე დადგებით, ის ძველი და ეს. ის ძველი და ეს. რა თქმა უნდა, ეს. აბა ვნახოთ ერთი რა ამოვა, რა პასუხი ამოვა. რა პასუხი ამოვა ამასთან დაკავშირებით, ეს თუ ეს. მოდით ახლა ესე გავაკეთოთ ჩვენ, ეს ორი კარტი ავიღოთ. დანარჩენები კი შევურიოთ. დავტოვე მხოლოდ ორი ბიჭი. ერთი ეს აგრესიული ძველი პიროვნება და ეს ახალი, რომელიც მოდის. და ქვეცნობიერი რომ გეუბნებათ, რომ ამაზე გადაერთვეო. ხო, ახლა ამოვატრიალოთ ეს ორივე არკანი, აი ასე. აქეთკენ მარჯვნივ არის ეს. Ну, чемган марჯვნივ ჩანს. აქეთკენ არის ეს პიროვნება და აქეთკენ კი ეს აგრესიული მარცხნივ. ნახოთ აბა როგორი კარტი ამოდის. ერთზედაც და მეორეზედაც. რას კარ ნახოთ ტარო? ესე და ესე. ნახოთ. ესე და ესე. და აქაც ამოდის აი ესე. ხო. ნახეთ, ახლა აქ ამოვიდა ესეთი სიტუაცია. ეს პიროვნება, რომელიც მოდის თქვენკენ, მინდა გითხრათ, რომ თავდაპირველად თითქოს თავს იკავებთ ამ პიროვნებაზე ფიქრს. და ვერ წარმოგიდგენიათ, რომ ამ ადამიანთან სერიოზული ურთიერთობა ჰქონდეთ. რატო? რაც შეეხება ამასთან, აგრესიულთან. აგრესიულის იმედი გაქვთ, რომ როდესმე რაღაც გრძნობა გაუჩნდება, ანდა დაუბრუნდება ეს გრძნობა და მოდგას ნაბიჯი თქვენკენ. მოდით კიდევ დავამატოთ არკანი. აგრესიულ ბიჭთან დაკავშირებით, რომელიც ფაქტიურად მოსაშორებელია და გასასვლელი ხართ ამ სიტუაციიდან. აგრესიული, ხო. აგრესიულ ბიჭთან დაკავშირებით გამოსდით ისევ თქვენ. ქალბატონი, რომელიც უბრალოდ უძლურია, რომ რამე შეცვალოს ამ აგრესიულთან დაკავშირებით. ხოლო ახალ პიროვნებასთან ნახოთ აბა. ახალ პიროვნებასთან ნახოთ, რას იზავთ. ახალი პიროვნება. ახალი პიროვნება მართლა სხვა სიტუაციაა. აქ ჩანხართ გაძლიერებული და ძალიან გმაყოფილი. მოკლედ, მოდით ახლა შევაჯამოთ ასეთნაირად. რასაც ქვეცნობიერი გთავაზობთ, აი ამ გზას გაყევით. ქვეცნობიერი თქვენ გთავაზობთ აი ამ პიროვნებას, აი ამას. და ეს გაითვალისწინეთ. შეიძლება ჯერ არ იცნობდეთ ამ პიროვნებას, მომავლიდან მოდის. და ამ პიროვნებასთან დაკავშირებით თქვენ ჩანხართ გმაყოფილი და ძლიერი. ამ პიროვნების შემთხვევაში თქვენ სიტუაციას აკონტროლებთ, მაგრამ ამის შემთხვევაში ვერა. ხო ხდებით? და ამიტომ და რო გირჩევთ, რომ თქვენ გახვიდეთ აი ამ სიტუაციიდან, ამ ნერვიული ადამიანის სიტუაციიდან და გადაინაცვლოთ აი ამ ახალ სიტუაციაში, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ჯერ არ არის შემოსული. აი ეს. აი ნახეთ, აი ეს პიროვნება. ამ პიროვნების გვერდით თქვენ თავს იგრძნობთ ძალიან გაძლიერებული, ძალიან კმაყოფილი და ძალიან ბედნიერი. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს ორი არკანი, შეინახოთ თქვენს მობილურებში და იყოს გზამკვლევი თქვენი ცხოვრებისთვის, მომავლისთვის. აი ეს ორი არკანი თქვენი ბედნიერებისთვის. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. თქვენთვის გაიშალა საჯაროდ წრიული ტარო. და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, რას მოგიტანთ ესა თუ ის სიტუაცია. რა უნდა თქვა, გახვიდეთ თუ დარჩეთ?
აი რაღაცა ესე. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, ვისაც გამოწერილი გაქვთ აროს არხი და ვინც ახლა იწერთ, ან სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული, ყველას დიდი მადლობა. რაც შეეხება მათ, ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და აი ასეთნაირად ჩავუსხდეთ მე და თქვენ და გავშალოთ ტარო. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს. ამ პასუხებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძებნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.